გადაწყვეტილება საერთაშორისო ნაწილია. სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის ფაქტზე ბრალდებული მიხეილ სააკაშვილი სასამართლომ დამნაშავეცნო. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის მიხეილ ჯინჯოლიას გადაწყვეტილებით სააკაშვილს 4 წლით და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. მას ასევე დაემატა საბიუჯეტო თანხების გაფლანგვიდან სასჯელი 8 წლით და საერთო ჯამში მას თავისუფლების აღკვეთა 12 წლით და 6 თვის ვადით განესაზღვრა. განაჩენს სხდომათა დარბაზში ხმაური და დაპირისპირება მოჰყვა. თანხმდების დათავისუფლების აკრძალვა და საბოლოო განაჩენით ერთობლიობით მიხეილ სააკაშვილს ძირითად სასჯელს სახე და ზომად განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 12 წლის და 6 თვის ვადით, მასვე 3 წლის ვადით ჩამოეხლა სახელმწიფო თანხმდების დაკავების უფლება. მიხეილ სააკაშვილს სასჯელის მოხდის ვადის დახურვა დაეწყო განაჩენის მიღების მომდევნო 27 მარტიდან სასჯელის მოხდის ვადაში დაერქვა, რომ სასჯელი, რომელიც მოხდილია თბილისის საქალაქო სასამართლოს 25 წლის 12 მარტის განაჩენით 21 წლის 1 ოქტომბრიდან 25 წლის 17 მარტამდე, მასვე სასჯელის მოხდის ვადაში ჩაერთვალოს მოწვემულ სისხლისსამართლის საქმეზე პატიმრობაში ყოფნის პერიოდი 22 წლის 2 აგვისტოდან 25 წლის 17 მარტამდე. გამოყენებული აღკვეთის მონწირე პატიმრობა გაუხდეს. ელუჟა ცომარიას საცხოვრებელი ნიშნების შედეგად გამოყენებული შავი ფერის ჩანთა, მასში მოთავსებული ნივთებით, მიხეილ სააკაშვილის სახელზე გაცემული აირდი ბარათი და მოწმობა, ფულადი თანხა, საუჯერო ბარათები, ფანარი, სათვალე, ყურსასმენი, მედიკამენტები, დეზოდორი, სუნამო, სატენის გადამტანი ყუთი და ტანსაცმელი, დაუბრუნდეს მესაკუთრეს ამის დონით აღჭურვილს, ელექტრონული დისკები და მეცნიერების ბარათები შენახულ იქნეს საქმის შენახვის ვადით, სისხლის სამართლის საქმის ნივთი მტკიცებულად ცნობილი სხვა ნივთიერ მტკიცებულების ღები გადაწვდეს გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმის საბოლოო გადაწყვეტილების მიღების დროს განაჩენი კანონიერი ძალის შედის გამოცხადებისთანავე და შენობა გასაჩუქრებს მხარეების მიერ გამოცხადებულ ერთი თვის ვადაში თბილისის საპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში თბილისის საქალაქო სასამართლოს მეშვეობით. სხდომა დასრულებულია, გადაბრძანდებული.